Parlamentis წევრი პეტრე მამრაძე მწვანეთა პარტიას დაუბრუნდა. ამის შესახებ განცხადება დღეს პარტიის ოფისში გენერალურმა მდივანმა გიორგი გაჩეჩილაძემ გააკეთა. მისი განცხადებით პეტრე მამრაძის მრავალწლიანი გამოცდილება მთავრობასა და პარლამენტში სასიკეთო დაისახება მწვანეთა პარტიის საქმიანობაზე. როგორც პრეს კონფერენციაზე აღნიშნა მწვანეთა პარტია მხარს უჭერს კოალიცია ქართულოცნებასა და ბიძინა ივანიშვილს. ისინი მზადარიან მათთან თანამშრომლობაზე, თუმცა რა ფორმით რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. Planeta partijas atvis, ბატონო პეტრეს დაბრუნება არის უზარმაზარი შენაძენი და ჩვენ ერთად ალბათ ძალიან ბევრ ასე ვთქვათ დიდ ნაბიჯებს პარტიის გაძლიერებისათვის გადავთქვით. ვარ ქართული ოცნების და ბიზნეს ევანიშვილის ხარდაჭერი პირადად. ასევე ბიზნეს ევანიშვილის ხარდაჭერები და სტრატეგიული პარტნიორები მე ვიტყოდი, ოცნების არიან მწვანეები. პირადად ბატონი გია გაჩილაძე. ბატონ გიას ყველანი ისნობ და მე არ შემიძლია არ აღნიშნო, იცით გია. აი ეს ბოლო წლებში პრინციპული ძალიან მწვავე, მაგრამ ყოველთვის დასაბუთებული კრიტიკა იმისა, რაც ჩადის საქართველოში მართველი რეჟიმი.